ეს არის შიდა ქართლში გავრცელებული პურის სახეობა ლავაში, რომელიც ცხვება ჩვეულებრივი საფუარი ცომისაგან და იკვრება ცხარე თონეში. სანამ თონე არის ძალიან ცხარე, გაგრილების მიზნით თხელ ცომს აკრავენ მასში და ეს არის ლავაში. რაც შეეხება შოთებს, შოთები იკვრება თონეში და აი ამ შოთებს აკრავენ თონეს, მოგეხსენებათ, აგერ ჯერ ისევ წითლად ანთია, ნაკვერჩხალი. აკრავენ ჩვეულებრივი საფუარიანი ცომისაგან, აღარ არის. რომელსაც ჭრიან შუაზე. აი, მე მენახა ქადისთვისა. რომელსაც ჭრიან. ქადისთვისა შეინახე ის. კარგი. ნაზუქი. საფუარიანი. ცოტა ხანი უნდა დაავაცადოთ და შემდგომ, ხო, შემდგომ.